მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის დასტა. ერთი ჩვეულებრივი კარტი და მეორე ჯეინ ოსტინის კარტი. Da, თქვენთვის ვისაუბრებ, ესე იგი, ასე თემაზე, მისი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობაში, რას ფიქრობს. Ტარო კარტი გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვათ ასეთ შეკითხვებს. Პირველი: რა ურთიერთობა, მოდი თან დავაწყობ კარტებს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც გაჟღერდება აი ახლა ამ წუთას ეს ინფორმაცია. Პირველი: რა ურთიერთობა მისთვის, აი თქვენთან, აი ამ ეს ურთიერთობა რა არის, რა წარმოადგენს მისთვის, აბა ნახოთ პირველი. Მეორე: საერთოდ როგორ უდგება ეს ადამიანი სერიოზულ ურთიერთობას? Აი, რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის სერიოზული ურთიერთობა და მისთვის რა არის მნიშვნელოვანი ურთიერთობაში? მესამე. მეოთხე: რა იზიდავს მას ურთიერთობაში? მეხუთე: სერიოზული ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. აი, ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Da, ჩვენს ვიდეოს ალბათ დავარქმევ, რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის სერიოზული ურთიერთობა. Აი ესე. Ანდა ესეც შეიძლება, როგორ უდგება ეს ადამიანი სერიოზულ ურთიერთობას. Მოკლედ მოვიფიქრებ ამას ბოლოს, როგორ ავტვირთავ ვიდეოს რა სახელწოდებით. Ხო, ესე იგი, ვიმეორებ ამ შეკითხვებს. Პირველი: რა ურთიერთობა მისთვის თქვენთან ყოფნა? აი, რა ქვია ეს რა ურთიერთობა? Პირველი: რა ურთიერთობა ეს? Აქ გამოჩნდა ჩემთვის საყვარელი არკანი მამაკაცის ტიპაჟი, ეს არის მონეტების მეფე. Ძალიან მიყვარს ეს. აი ეს მამაკაცი ზოგადად მე მიმაჩნია, რომ არის სრულყოფილი თავისი თვისებებით. Როგორ შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი შეყვარებული, შესანიშნავი მამა, შესანიშნავი შვილი თავისი მშობლებისთვის და ასე შემდეგ. Ეს მამაკაცი ფინანსურად ძლიერი, შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება და მისთვის ერთგულება არის ძალიან ძვირფასი. ერთგული მეუღლის, თუ მეუღლე არ ყავს და საყვარელი ყავს, ერთგული საყვარლის. გესმით? აი რაღაც აი ესეთი. Და მოდით ნახოთ, აბა აქვე შევეკითხოთ ერთი ჯეინ ოსტინის დასტას, როგორ ხედავს აი ამ ტიპარს, მამაკაცის ამ ტიპარს, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო. ჯეინ ოსტინის ტარო როგორ ხედავს? აქ ამოვიდა თქვენ ჩანხართ, აქ თქვენ ჩანხართ. Შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი, თქვენ როგორც მშვილდოსანი ისე გამოჩნდით. მშვილდოსანი ხართ მართლა? ზოდიაქოს ნიშნით. Მოკლედ, აი აქ ჩანს ქალბატონი, რომელმაც თავისი არჩევანი ძალიან ზუსტად გააკეთა. ძალიან ზუსტად, აი მიზანში მოარტყა, შეიძლება ითქვას, ეს თქვენი არჩევანი აი ამ მამაკაცის სახით არის ძალიან ზუსტი და მორგებული თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენი ტიპაჟისთვის. Და თვითონ რაც შეეხება ეს პიროვნება, ვნახოთ აბა როგორ ხედავს ამ პიროვნებას კარტი. Როგორ ხედავს? პირველი შეკითხვა იყო ეს: რა ურთიერთობაა მისთვის თქვენთან ყოფნა? ხუთიანის კვერთხები ამოვიდა. სხვათა შორის, აი მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა გადის რაღაცა განვითარების გზას. Კიდევ რაღაცები უნდა მოხდეს, კიდევ უნდა გაიცნოთ ერთმანეთი უკეთესად. ასე რომ თქვენ არ იფიქროთ და არ აჩქარდეთ, რომ დროა თქვენი დაოჯახების და ასე შემდეგ. არა, თქვენ უნდა კარგად გაიცნოთ კიდევ ერთმანეთი. რაღაცები უნდა მოხდეს. რაღაც ვარიანტებში კიდევ უფრო უნდა კარგად გაიცნოთ. იქნება ლაპარაკები, იქნება დიალოგები, იქნება აზრების გაცვლა, გამოცვლა. სხვადასხვა სიტუაციებში გაიცნობთ ერთმანეთს, სხვადასხვა ურთიერთობებში. შეიძლება ამხანაგების წრეში ან ოჯახების დონეზე. მოკლედ, ურთიერთობა, რომელიც ვითარდება. მეორე: საერთოდ როგორ უდგება ეს ადამიანი სერიოზულ ურთიერთობას? მისი მიდგომა,
მისი მიდგომა სერიოზული ურთიერთობის მიმართ. Ეს ადამიანი ურთიერთობას სერიოზულად უდგება იქიდან გამომდინარე, მისი პარტნიორი რამდენად სერიოზულად უყურებს მას. Აქ ჩანხართ თქვენ, მთელი თქვენი სერიოზულობით, მთელი თქვენი გრძნობებით. Აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები კონკრეტული პიროვნების მიმართ ვნახოთ აბა. თქვენი გრძნობები. Აქ გამოჩნდა ორი შეყვარებული ადამიანი, ნახეთ. Გრძნობებში. Дама гули და კაროლი გული. Тароში ეს ორი არკანი არის, თასების დედოფალი და თასების მეფე. Ორი შეყვარებული ადამიანი, რომლებიც ნერვიულობენ, რომ ერთმანეთი არ დაკარგონ. Ისიც და თქვენც. Ისიც ნერვიულობს და თქვენც ნერვიულობთ. მესამე შეკითხვა, მისთვის რა არის მნიშვნელოვანი? Ai am ურთიერთობაში და საერთოდ პირად ურთიერთობაში რა არის მნიშვნელოვანი. Ცხრიანის კვერთხები. Ცხრიანის კვერთხები ამოვიდა ცხრიანის ჯვარი კარტში. Ეს არის დიდხანს შენარჩუნება პარტნიორის. Და შიშები, რომ არ დაკარგოს პარტნიორი. Რაღაც აი ესეთი შიში აქვს. Შიშები, რომ არ დაკარგოს პარტნიორი და შეინარჩუნოს პარტნიორი. Იცით რა არის, ვინაიდან შიშები გამოჩნდა აქ, ეს იმის ნიშანია, რომ ის თავისთავში არ არის დარწმუნებული, ხო? Რაღაც ეპარება, რაღაც თავის შესაძლებლობებში, რაღაცა ესეთი. რატომ აქვს აბა ეს რაღაცა შიშები? Აბა ვნახოთ, მისი შიშები და მიზეზი ვნახოთ, მისი შიშები და მიზეზი. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. აქ შემოკარგოთ თქვენზე უკეთესად, ეხლა ვისეცოდინება ეს. თქვენ იცნობთ მას უკეთესად. რაღაცა ენერგეტიკული სისუსტე, შეიძლება ფსიქოლოგიური. ჩვენი აზრები, ჩვენი უარყოფითი აზრებით კოლოსალურ ენერგიას ვკარგავთ, რომ იცოდეთ. ამიტომ თქვენი ფიქრები მიმართეთ, რაც შეიძლება უფრო ნაყოფიერი მიზნებისკენ, სასარგებლო მიზნებისკენ. Ძალიან დიდ ენერგიას თანთქავს წარსულზე ფიქრები, ძალიან. Და აგრეთვე წარსულის შეცდომებზე ფიქრები. Ამ ადამიანის ფიქრები შეიძლება ითქვას, რომ მიჯაჭულია ეს ადამიანი წარსულზე. Რაღაც წარსულის ფიქრები ღლის და ართმევს ენერგიას. Თითქოს წარსულის ცუდი გამოცდილება. Რაღაცა ეს წარსულის ისტორია, რაღაც ისტორიაში, წარსულში ახსოვს რაღაცა ცუდი დამთრგუნავი რაღაც ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. Რაც ეხება ურთიერთობას. Აი ეს ჩანს ამ პიროვნების ცხოვრებაში. Მოდით გადავიდეთ ახლა მეოთხეზე. Რა იზიდავს მას? Საერთოდ ზოგადად ურთიერთობაში რა იზიდავს? Გაჩვენოთ. ნახეთ. Სიყვარული. Ოღონდაც სიყვარული იყოს. Ურთიერთგაგება, სიყვარული. Ეს ადამიანი არის მენტალურად განვითარებული ადამიანი. Ეს ადამიანი წინა პლანზე აყენებს, მისთვის პრიორიტეტული არის გრძნობები, სიყვარული, გულის და სულის დონეზე. Და მეორე პლანზეა მისთვის ხორციელი ურთიერთობა. Აბა ნახოთ თქვენ როგორ ფიქრობთ. Ამასთან დაკავშირებით, რა არის თქვენთვის, რა გიზიდავთ თქვენ ურთიერთობაში? Საერთოდ, ამაკასთან ურთიერთობაში რა გიზიდავთ? Აქ ამოვიდა სამიანის ჯვარი, ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან და აგრეთვე მატერიალურ კეთილდღეობასთან. Არა, ну ეს ბუნებრივია. Შეიძლება ფიქრობდეთ ამასაც. ნაკლებად ფინანსები კი როგორ არა, ამასაც აქცევთ ყურადღებას, მაგრამ თქვენთვისაც მნიშვნელოვანია. ნახეთ, ფინანსები კი ბატონო ჩანს, მაგრამ ფინანსებში აი ეს ორი სიმბოლო ფინანსების არის ამოყირავებული, ანუ დასუსტებულია. თქვენთვისაც ასევე ძვირფასია გრძნობები, სულის და გულის დონეზე სიყვარული, ურთიერთობა.
და ვნახოთ აი აქვე შევეკითხებით ქვენს გრძნობებს, როგორ ხედავს ტარო ორივეს გრძნობებს. Აქ ჩანს ადამიანი ფინანსურად შეძლებული, კი ბატონო, ფინანსურად შეძლებული, სერიოზული, რომელიც სერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას. აი ნახეთ. Სერიოზულად 10-იანის მონეტები ჩანს. 10-იანის მონეტები მოიაზრება წარმატებასთან ყველა დონეზე. Პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის მიმართ, აი რაც გინდათ, ყველაფერში. Modi te-a gada videt mehuteze. Mehuteze. Seriozul urtier tobis perspectiva mastan. V-am nahut. Seriozul urtier tobis perspectiva mastan. Akamudis. Tasac eși. Es adamiani. Es mamakaci. Și modis tu pentru scorba საყვარლის სტატუსით. ექვსიანის კვერთხები ჩანს, მაგრამ ყველაფერი იცვლება. იცვლება, რადიკალურად იცვლება. Და თქვენი ურთიერთობა აი ამ დამოკიდებულებიდან, არასერიოზულ დამოკიდებულებიდან გადადის სერიოზულ დამოკიდებულებაში. გესმით ხო? Სერიოზული დამოკიდებულება, იმედი თქვენი და მისიც. Da, nahet cu elaperi și eițvala, mindai hăgaciunot es. Eze igi. Partneri, romelis, când scorba și șemovi de rogoț, saharli statusi, quertrebis, mepe, taroșiaris, saharli mama cațira, ai am statusi, ta, e sarari meugle. Am statusi, ce musuli, adamien, când scorba și romelis, romelis, stavi de naruguardi, tra martla ruguardi, timitor, samienis, au ebicians. Și șemovi de nu, ai. Mama gatsuri interesis gamo. Shemdeg nakhet ekhla rogor itsvleba es qualaperi. Eksiani jvari amodis, itsvleba radikalurat qualaperi. Ai ese iqo. Radikalurat itsvleba qualaperi, ano ai am rogorc mdinaris erti mghelvari napirdan meorem napirze rom gadavides adamiani. Upro mghelvare, kitqis shishnebiani da meorem kharis upro mshvidi. Am adamez ise moezonebit, tkuen khasiatebit, imdenat ahlos datgebit, tkuen sulierat mastan, rom misi ais mitkoma, misi ais araseriozuli mitkoma, rogorc ai mamakatseb shveviat khome, rotsa lamas khals gaitsnoben, itsuleba zalyan seriozuli damokidebulebit. Da, tkuen ai am mamakatsis magivrat, vkhebulobt ai amas. Es aris მონეტების მეფე, როგორც თავიდანვე გითხარით, ჩემი საყვარელი ფანი ვარ ამ ტიპაჟის მამაკაცის. Ეს არის სერიოზული მამაკაცი, ფინანსურად ძლიერი, შემდგარი პიროვნება, სერიოზული ადამიანი, ერთგული ქმარი, ერთგული შვილი, კარგი მამა. გესმით? Აი ესეთი. Თავისი ოჯახისთვის რომ უნდა ყველაფერი. Თავისი ოჯახი არის ყველაფერი. ტაძარი, ასე ვთქვათ, მისი სიძლიერე. Შესანიშნავი მეოჯახე. Და ნახეთ რა ხდება მერე. Მერე ხდება ის, რომ იმედი გაქვთ ორივეს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც აი ამ სამ ყვავს, აი ამ სამ ხმალს ცვლის სამიანის გულები. Ესმით ხომ? Როგორ ჩაანაცვლა, ნახეთ. ექვსიანის კვერთხები, ეს არის ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში გადასვლა, ანუ მღელვარე არასერიოზული ურთიერთობიდან სერიოზულ ურთიერთობაში გადასვლა და მისი უსიყვარულობა სიყვარულში, სიყვარულით იცვლება. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. Და რა თქმა უნდა, აი ეს მამაკაცი თქვენს გვერდით. Აი შემოკარგებო. Ესე იგი, ჩვენი საუბარი მისი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობაში. თავიდან იყო არასერიოზული ჩანაფიქრი, ხოლო შემდეგ ჩამოყალიბდა ურთიერთგაცნობის საფუძველზე და მივიღეთ აი ესეთი პიროვნება. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ როგორც პროგრამა ისე იმუშავოს აი ამ ორმა არგანმა.
თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც იყო ეს საუბარი. Მიხვდებით, ვისაც მიესადაგა ეს თითოეული სიტყვა, ინფორმაცია, ვიზე რეზონირდა და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ეს არის ახლა საჯარო გაშლა და ზუსტად გარანტიას ვერ გაძლევთ მე, რომ ყოველ თქვენთაგანზე ასრულდება ეს ინფორმაცია, ხო გესმით? Და უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში, როცა უშუალოდ თქვენზე გაიშლება კარტი. თქვენივე შეკითხვებზე. Ai ușualot, ai ese ikneba karti, da tkven dasvalt shekitvas karttan, tarostan. Es karti ikneba, Jane Austen ikneba, Taro Rider ikneba da romelits ikneba. Da ai am shekitvebze miigebt pasukhebs. Ai esetnairat gachvenebt titoul argans da gikhasiatebt tkvens tvalzin. Da ai esetnairat ikneba es personaluri personalurat aros gashla, aseti sakhit. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაბეთ. დაალაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება მნიშვნელოვანი პირველ რიგში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის. ჩემთვის, როგორც ამოტივაციოთ ტაროსთვის და ტაროს არქის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის მადლი არ მოკლებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.